Politicuri motivit samsakhuridan gathavisvleba mukharada zetsola politikuri nishnit fizikuri angaris tsoreba jurnalistebis sakmeonobis kheli sheshla sadamkvireblo organizatsiebis sakmeonobis kheli sheshla administratsiuli resursebis gamoqineba ertisqve მოსამართლეების მიკერძოებულება პროკურატურების პროკურატურისადმი და დავების სახელმწიფო სასარგებლოდ გადაწყვეტა მეორეს ხრივ. სამართლიანი არჩევნებისა და ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის კვლევების შედეგები მატრიცაში. სამართლიანი არჩევნებისა და დემოკრატიის საერთაშორისო საზოგადოების აღმასრულებელი დირექტორი ნინო ლომჯარია და ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის წარმომადგენელი ტიკო ავალიანი. Საგამშვიდობისა ტიკო ნინო გადაწყვეტილი პროცესი გაგუერთიანებინა ეს ორი შემთხვევა რადგან გარკვეულწილად ერთმანეთთან დაკავშირებულია და ალბათ ჩვენი წინა ნაწილიც ამას ადასტურებს რომ არჩევნებთან ერთად სასამართლოს მოქმედებაც გარკვეულწილად ცოტა იცვლება თუ ზოგადად სასამართლოები ყოველთვის ტენდენციურები არიან ტიკო არა ამას ნამდვილად ვერ უწყვეთ ესე თუმცა ჩვენს მიერ განხორციელებული დაკვირვებით რომელიც 6 თვეს მოიცავდა დაახლოებით სასამართლოს მხრიდან პროკურატურისადმი მიკერძოებული მიდგომა მაინც გამოიკვეთა. თუმცა რას ნიშნავს ისეთ არის, როდესაც თქვენ საუბრობთ, თქვენ იურისტები ხართ და ისე წარმოგიდგენთ, რას ნიშნავს მიკერძოებული მიდგომა? ახლავე აგიხსნით. პირველ რიგში უნდა აღნიშნოთ, რომ სისხლის სამართლის საქმეებს ვაკვირდებოდით ჩვენ მხოლოდ და მხოლოდ თბილისის საქალაქო სასამართლოში, თუმცა მოგვიანებით შეიძლება უკვე მონიტორინგი გაფართოვდეს რეგიონების მასშტაბით სასამართლოებზე. Მაგალითად, წინა სასამართლოს ხდომებზე, როდესაც პროკურორი წარადგენს შუამდგომლობას მტკიცებულებათა წარდგენის შესახებ. ასეთ 117 ხდომას დავაკვირდით ჩვენ და 117 ხდომაზე პროკურორის 117-ვე შუამდგომლობა იდენტურად დაკმაყოფილდა. მაშინ, როდესაც როგორც წესი, ადვოკატების შუამდგომლობები არ კმაყოფილდება. ადვოკატების შუამდგომლობები კმაყოფილდება მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ კი მას არაწინააღმდეგება ბრალდების მხარე. Ну, арцерт ისეთი შუამდგომლობა ადვოკატის არ დაკმაყოფილებულა, რომელსაც ბრალდება არ ეთანხმებოდა. Და იგივე აღკვეთის ღონისძიების შეფარდების ეტაპზე, პირის პირველი წარდგენისა სასამართლოში, ასეთ 185 ხდომას დავაკვირდით ჩვენ 6 თვის მანძილზე. Და 185-ვე შემთხვევაში სასამართლომ გაიზიარა პროკურატურის პოზიცია. Და მხოლოდ ორი სახის აღკვეთის ღონისძიება გამოიყენა. ისიც უნდა აღნიშნოთ თან რომ ეს არის ყველაზე მძიმე სახის აღკვეთის ღონისძიება, პატიმრობა და გირაო და არც ერთ შემთხვევაში არ გამოუყენებია სასამართლოს უფრო მსუბუქი ღონისძიება, რაც შეიძლებოდა იგივე ნაკლებად მკაცრი, ნაკლებად მძიმე დანაშაულის შემთხვევაში გამოიყენებინა, რაც ავსებით რელევანტური იქნებოდა ამ შემთხვევაში. Და ამ 185-ვე შემთხვევაში პროკურატურის მიერ დაყენებულ შუამდგომლობას სასამართლო იდენტურად იზიარებდა. იქნებოდა ეს პატიმრობა თუ გირაო და გირაოს თანხა და გირაოს გადახდის ვადა ზუსტად ყველა შემთხვევაში. Და რამდენია მე მახსოვს რომ ვთქვათ არასამთავრობო ორგანიზაციები, განსაკუთრებით საერთაშორისო ორგანიზაციები ხშირად აპელირებენ იმას რომ საქართველოში პროკურატურა პრაქტიკულად ყველა საქმეს იგებს. ძალიან მცირეა პროცენტი, როდესაც დგება გამამართლებელი განაჩენი, როგორც ამბობთ. რა პრაზე არის საუბარი? დაახლოებით რა რა პროპორციებზე ვართ ახლა? ახლა ჩვენ კიდევ ერთხელ აღვნიშნოთ, ეს არის მხოლოდ ის პროცენტი ჩვენ რაზეც გვაქვს საუბარი 100%-ით დაკმაყოფილება პროკურატურის შემდგომობის, რა საქმეებსაც ჩვენ დავესწარით. თუმცა არის რა თქმა უნდა მცირე პროცენტი, როდესაც საერთო ჯამში გამოდის გამამართლებელი განაჩენიც. თუმცა რა თქმა უნდა ეს არის ისევ და ისევ ძალიან მცირე პროცენტი. 2010 წელს ეს იყო, ანუ გამამტყუნებელი განაჩენი იყო 99.8%, 2011 წელს იყო 98% შემთხვევაში გამამტყუნებელი განაჩენი დგებოდა. ყოველი 100-დან 98 შემთხვევაში სასამართლო პროკურატურა. Да, разговор ჩვენი სასამართლო ახლა თავს იწონებს და ამაყობს იმით, რომ ერთეული გამამართლებელი განაჩენი მაინც გამოვიდა. ჩვენ ანგარიშის პრეზენტაციაზე სასამართლოს წარმომადგენელმა სწორედ ეს აღნიშნა, რომ 100%-ში არ არის გამამტყუნებელი განაჩენი და აი ჩვენ აი ამდენი გამამართლებელი განაჩენიც გვაქვს. ნინო, თქვენს გარკვეულწილად თქვენ კვლევაშიც არის სასამართლოსთან დაკავშირებული საკითხები. და ამ შემთხვევაში თქვენ ძირითადად ადმინისტრაციულ სამართალთან გაქვთ საქმე და არასისხლის სამართალთან. რა ძირითადი პრობლემები, მოდი დავიწყოთ, რა ძირითადი პრობლემები გამოიკვეთა საერთოდ ამ ერთიანი პერიოდის განმავლობაში, რომელსაც თქვენ აგვიგებთ? კი ბატონო, მოგახსენებთ, მართლაც ანგარიში მოიცავს ერთიან პერიოდს, ჩვენ ყოველთვიურად ვაქვეყნებთ მონიტორინგის შედეგებს. მონიტორინგი მიმდინარეობს ყველა საარჩევნო ოლქში, 73-ვე საარჩევნო ოლქში და ყველგან ჩვენი წარმომადგენელი დამკვირვებელი ახორციელებს მონიტორინგს. ინფორმაციას ვიღებთ როგორც მედია საშუალებით გავრცელებული ინფორმაციით, ასევე უშუალოდ და
დაზარალ ბულიპირე ბისკან მხარე ბისკან ვამოწოთ მეორემ ხარესთან და ასე შემდეგ და უტყველ თითეული ფაქტი არის ჩვენი დამკურებლის მიერ დადასტურებული და ასევე ანგარიში მოხდა ეს არ არის თქვა სრულ ყოფილი სტატისტიკა რადგან ანგარიში მოხდა მხოლოდ ის ფაქტები რაზეც მხარეებმა არ განაცხადეს უარი რისკა რაზეც საჯარო საუბრის განაც მხარე ხარეებმა უარი არ განაცხადეს შესაბამისად ძალიან მოგვიწვია ეს არის მეორე შუალედური არის რაღაც ტენდენციაზე შეიძლება უკვე საუბარი პირველთვის ბოლოს თქვენ იყავით ჩვენი სტუმარი და მაშინ ვთქვით რომ ტენდენციაზე საუბარი ჯერ რთულია რადგან პირველი ეტაპი გვაქვს ახლა უკვე ორი ეტაპი გვაქვს თუ არის ტენდენცია კი ბატონო შემიძლია ვისაუბრო იმაზე რომ სამსახურიდან გათავისუფლების ფაქტების რაოდენობა არ შემცირებულა ანუ 10 შემთხვევა ჰქონდა წინა თვეში დაფიქსირებული და 10 შემთხვევა გვაქვს მაისის თვეში დაფიქსირებული ასევე გაზრდილი არის მუქარისა და ზეწოლის შემთხვევები ასევე ფიზიკური ანგარიშის წორების ფაქტები არ იყო წინა თვეში და ამ შემთხვევაში ორი თქვა დადასტურებული შემთხვევა გვაქვს გაზრდილი ასევე ჟურნალისტების საქმიანობისთვის ხელისშეშლის ფაქტები ასევე არ ხვდებოდა წინა ანგარიშის ჩვენი ორგანიზაციის წარმომადგენლების საქმიანობისთვის საქმიანობის საქმიანობაში ხელისშეშლის ფაქტები და ჩვენ ანგარიში ასევე გაზრდილი ადმინისტრაციული რესურსის გამოყენების შემთხვევები. ანუ საერთო ჯამში შემიძლია განვაცხადო, რომ უფრო რთული და მძიმე სიტუაცია, ანუ ტენდენცია სამწუხაროდ უარესობისკენ არის ამ ორი თვის სტატისტიკის თანახმად. ტიკო, რამდენად იმედიანად უყურებთ მისთვის, თქვენ სისხლის სამართლის სპეციალისტი ხართ, მაგრამ რამდენად იმედიანად უყურებთ, თქო, აი აგროვებს კალოტო ინინოს ორგანიზაცია ამ ფაქტებს. ეს ყველაფერი ხო საბოლოო ჯამში სასამართლოს გადასაწყვეტია. იგი ადამიანების გათავისუფლება სამსახურიდან, იგი ფიზიკურ ზემოქმედებაზე აღარაფერს ვამბობ. ეს ყველაფერი საბოლოო ჯამში უნდა მივიდეს სასამართლოში ერთ დღეს. წესი ქვეყანაში ეს ხდება ყოველ შემთხვევაში. რამდენად იმედიანად უყურებთ, რომ სასამართლო გამოიტანს, თქო, კვალიფიციურ დასკვნებს, დასკვნებს, რომლებიც დაგეს სიმართლე გვაქვს საუბარი. აი ეს ახლა უახლოესი მომავლის ამბავია ალბათ, იმიტომ რომ ახლა დღეს თუ ქცემეს 20 წლის მერე ამას ვერ გაასაჩივრებ ალბათ, ხო რაღაცა ვადა ექნება დროზე უნდა მიმართოს სასამართლოს. რთული სათქმელია ძალიან. აი თქვენი კვლევა რას გვეტყვის ამაზე? განსაკუთრებით მაშინ, როდესაც სახელმწიფო აქვს კეთრად გამოხატული პოლიტიკა, ეს ნულოვანი ტოლერანტობის პოლიტიკა, ისე ვთქვათ. და მოსამართლეები მეტნაკლებად ატარებენ ამ პოლიტიკას, მაინც იზიარებენ. რთული სათქმელია, ისევ და ისევ ამ გადმოსახედიდან ძალიან მიჭირს საუბარი, იმიტომ რომ ძალიან საპასუხისმგებლო ეს სასამართლოს ეს შეფასება, მით უმეტეს, როდესაც არა გაქვს მყარად გამყარებული ციფრები ზუსტადაც, ამიტომ არის ჩვენი კვლევა ციფრებზე დამყარებული და მაქსიმალურად თავს უკავებთ სუბიექტური შეფასებისაგან. ჩვენ რეკომენდაციების ნაწილი გვექნება აუცილებლად და იმედი გვაქვს რომ ამ რეკომენდაციების გათვალისწინება მოხდება და შესაძლებელი იქნება რომ რამდენად მოხდა რა აქამდე თქვენი რეკომენდაციების გათვალისწინება მაშინ ესე შევადგენ ეს ხო რიცხვებია ეს ხო სტატისტიკა აი თქვენი ასე რეკომენდაციიდან რამდენი გაითვალისწინეთ უნდა აღინიშნოს რომ აქამდე მსგავსი კვლევა არცერთ ორგანიზაციას არ გაუკეთებია უშუალოდ სასამართლოს მონიტორინგი აი ესეთი სპეციალურად შედგენილი კითხვარებით სპეციალურად დატრენინგებული მონიტორებით და ეს ყველაფერი გამოჩნდება მომავალში. ეს არის პილოტური ეტაპი იყო ახლა სწორედ და იმიტომ გვიჭირს ტენდენციებზე საუბარი. ჯერ თუმცა ეს იქნება ძალიან მყარი საფუძველი იმისა, რომ მომავალში უკვე ტენდენციებზე ვისაუბროთ და გარკვეული რეკომენდაციები უკვე გვაქვს და მომავალში უფრო მეტი იქნება, რა თქმა უნდა, და სასამართლოს რეაგირებაც მომავალში უკეთესად გამოჩნდება და უკეთესად შეგვიძლია შევაფასოთ. მათი. დავილოთ მომავალ. ნინო, კონტროლის პალატასთან დაკავშირებით არის თქვენს ანგარიში გარკვეული მოსაზრებები კი არა და რა ქვია, დასკვნები. მოდი თქვენ გითხარით კონკრეტულად რა დაინახეთ? კონტროლის პალატა არის ჩვენთვის ძალიან აქტუალური თემა. ჩვენთვისაც განსაკუთრებით მეცხრე განსაკუთრებით, ანუ ალბათ ფინანსური მონიტორინგის სამსახურის შექმნის დღიდან ეს ორგანო განსაკუთრებული ყურადღების ქვეშ ექცევა თავის საქმიანობიდან გამომდინარე. მაისის თვიდან კიდევ უფრო აქტიური გახდა კონტროლის პალატა, გამოყენებული იქნა ძალიან ბევრი, თქვათ, კაცრი სანქციები და ანუ სანქციები პარტიების მიმართ, ასევე დაყადაღებული იქნა ორგანიზაციების ქონებები. ჩვენ ან არის მოხდა მხოლოდ თქვა მაისის თვეში განხორციელებული ფაქტები, ბუნებრივია აი ამ ფაქტებს შემდეგ გაგრძელება მოყვა ივნისის თვეში, სასამართლო განხილვის სტადიაზეა მთელი რიგი საკითხები. პირველ რიგში ვიტყვი, რომ თავად აი ამ საქმეების სირთულიდან და მოცულობიდან გამომდინარე უფრო სრულყოფილ კვლევას საჭიროებს, რა თქმა უნდა, კონტროლის პალატის საქმიანობის მონიტორინგი და მომავალში უფრო სრულყოფილად წარმოვაჩენთ, მაგრამ ამ შემთხვევაში რაც შემიძლია განმოაცხადოთ, თუნდაც რამოდენიმე დღის წინ კამპანია
ქვეყნის ფარგლებში, არას ეს შენგეხებას ფარგლებში, არასამთავრობო ორგანიზაციებმა დავაფიქსირა ჩვენი პოზიცია, რომ კონტროლის პალატა, ისევე როგორც პროკურატურა და სასამართლო იჩენს აშკარა ტენდენციურობას და იგივე თუნდაც სასამართლო განხილვის სტადიაზე, თქვათ, არ არის სათანადო დასაბუთებული მტკიცებულებები წარმოადგენილი მხარეებს, არ ეძლევა სათანადო დრო მომზადებისთვის, რათა წარმოადგინონ, თქვათ, მხარის ინტერესები და ხშირ შემთხვევაში ეს ბრალდებები რა წამოყენებული არ არის კვალიფიციურად დასაბუთებული და არ მიმდინარეობს მსჯელობა, საკმარისი მსჯელობა სასამართლო პროცესზე. ჩვენ შემთხვევაში ანგარიში მოხდა რამოდენიმე გადაწყვეტილება კონტროლის პალატის, ეს არის პირველი ბიძინა გიორგობიანის დაჯარიმება, იმასთან დაკავშირებით, რომ მან განახორციელა ქართული ფონდი კომაგის ანგარიშის დაბრუნება. დიახ, გაყადაღება და მისი დაჯარიმება გაშემოწირულობის შემოწირულობის განხორციელებასთან დაკავშირებით, ანუ ასევე მოხდა შემთხვევა ეს ან წუთით ამ ფაქტთან დაკავშირებით ჩვენ პრობლემას ვხედავდით იმაში, რომ ბიძინა გიორგობიანი დაჯარიმდა, ანუ თვითონ ფონდი კომაგი რეალურად დაკავშირებულ ეგრეთ წოდებულ დაკავშირებულ პირად მიჩნეულ იქნა, ანუ მას შემდეგ, რაც ბიძინა გიორგობიანმა განახორციელა შემოწირულობა აღნიშნული ფონდის ანგარიშზე, შესაბამისად მისთვის ცნობილი არ იქნებოდა, რომ ფონდის საქმიანობა იყო უკანონო, ანუ მისთვის თქვათ კონტროლის პალატას ამის შესახებ გაფრთხილება არ გაუკეთებია, გარდა და ვფიქრობთ, რომ შესაბამისად მისი დაჯარიმება ამ შემთხვევაში იყო უკანონო, რადგანაც უბრალოდ ეს სუბიექტი არ იყო როგორც პოლიტიკურ პარტიასთან დაკავშირებული ცნობილი. ასევე არის კიდევ რამოდენიმე ფაქტი, საუბარი თვით მე დავაზუსტო. მე მაგამდე ნინოს კითხავ, მაშინ ერთ კითხვა მაქვს ნინოსთან. კონტროლის პალატაზე ვსაუბრობ, თიკოსთან მაქვს ერთი კითხვა. კონტროლის პალატაზე საუბრობდა ნინო და თქვა, რომ მისი, თქვათ, გადაწყვეტილებები, მისი დოკუმენტები, ხო, ხშირ შემთხვევაში არ არის ბოლომდე დასაბუთებული. აი სიცხე სამართლის შემთხვევაში, რამდენად დასაბუთებულია ის, რასაც პროკურატურა წარუდგენს სასამართლოს. ის რომ სასამართლო იზიარებს პროკურატურის, თქვათ, დასაბუთებას ეს მესმის, მე მომისმენია უბრალოდ, რომ როდესაც საუბარია მაღალ პროცენტზე, საუბარი პროკურატურა ხშირად აცხადებს, რომ კარგად მომზადებული საქმეები გვაქვს, ძალიან ყოჩაღები ვართ და ზუსტად ამიტომაც სასამართლო იზიარებს. ეს არის არგუმენტი მათი ძირითადად ყველაზე ხშირად და ამ არგუმენტს კიდე ისაძლევს ხოლმე საფუძველს ამის თქმის საფუძველს ისაძლევთ ხოლმე, რომ დაცვა არის და ჩვენი ანგარიშითაც გამოიკვეთა, რომ ბევრად უფრო პასიური ესეთ შემთხვევაში და სწორედ ამას არ არის შემდგომობას არ უკმაყოფილებს სასამართლო, პასიური იქნება თავის და ანუ უკვე მიჩვეულები არიან, რომ მაინც აზრი არ აქვს მოცავ. დიახ, ერთის მხრივ ამითაც შეგვიძლია ახსნათ, თუმცა ეს არ არის გამართლება რა თქმა უნდა მაინც. მაგრამ ის რომ დაცვა არის პასიური აპრიორი არ ნიშნავს რომ პროკურორის შუამდგომლობა არის დასაბუთებული და ყოველ შემთხვევაში უნდა დააკმაყოფილოს სასამართლომ. მაგალითად 99 შემთხვევაში ავიღოთ გირაოს შეფარდების შემთხვევები, როდესაც სასამართლომ დააკმაყოფილა პროკურორის შუამდგომლობა. ჩვენი დაკვირვებით დაახლოებით 33%-ში იყო დასაბუთებული ეს გადაწყვეტილება, რას გულისხმობთ ახლა ამ დასაბუთებულობაში. როდესაც პროკურორი ითხოვს რაღაც აკვედის ღონისძიების შეფარდებას, სისხლის სამართლის საპროცესო კოდექსით ის ვალდებულია, რომ დაასაბუთოს ამ აკვედის ღონისძიების შეფარდების აუცილებლობა და აგრეთვე დაასაბუთოს სხვა უფრო მსუბუქი ღონისძიების შეფარდების შეუძლებლობა. შესაბამისად მოსამართლეც ვალდებულია, რომ ეს დაზაბუთება მოისმინოს და შემდგომ თავად გამოარკვიოს უკვე ბრალდებულის ოჯახურ ასაკი, ფინანსური მდგომარეობა, წარსულში შეფარდებული აკვედის ღონისძიების დარღვევის საკითხი ან ზიანის ანაზღაურების საკითხი და ასე შემდეგ. ხო, არის იქ რაღაც ფაქტორები, რომელიც უნდა გაიყოს. და ამ მხოლოდ ამ 33%-ში წარმოადგინა შესაბამისი, რაც შეიძლება ჩაითვალოს შესაბამის დასაბუთებად პროკურორმა და ამ 33%-ის გარდა სასამართლოს არც უცდია სხვა შემთხვევებში, რომ გამოერკვია, რამდენად რელევანტური იყო ამ გადაწყვეტილების მიღება და მსგავსი აკვედის ღონისძიების შეფარდება ბრალდებულისათვის. პატიმრობის შემთხვევაშიც ძალიან იშვიათად ითხოვდა სასამართლო რელევანტურ დასაბუთებას პროკურორის შუამდგომლობისა.
და ძირითად შემთხვევაში პროკურორთა შემდგომობა ეფუძნება ფორმალურ არგუმენტს, რაც არის მაგალითად პატიმრობის შეფარდებისათვის საჭიროა, რომ აუცილებელია, რომ იყოს ერთ-ერთი საფუძველი, მაგალითად პირის მიმალვა ან მართლმსაჯულების განხორციელება. ფორმალურად მხოლოდ ეს არის პირი მიმალება, მაგრამ ამის არგუმენტაცია შემდგომ არ მოსდევს ამას აბსოლუტურად. და ის, რომ დაცვა არ აპროტესტებს ამას, არ ნიშნავს, რომ პროკურორის შემდგომობა დასაბუთებულია. მიმალვა, ნინო, იპოვეთ. დიახ. გაგაცხადეთ ის. კი ბატონო, ანუ შემდეგი საკითხი არის იგივე ფონდი ქართული ფეხბურთის კომაგის ანგარიშების დაყადაღება. მომდენსაც უცი ანგარიშებზე ფულიც კი არის. კი ბატონო, საქმე იმაში, რომ კანონმდებლობის თანახმად იმ შემთხვევაში შეიძლება კონტროლის პალატა დაინტერესდეს სხვა თქვა კერძო პირების თუ ორგანიზაციების საქმიანობით და თქვა დაინახოს მისი ასოცირება პოლიტიკურ პარტიასთან, როდესაც იგი ხარჯავს თქვა პოლიტიკური პარტიის ან მასთან დაკავშირებული პირის სასარგებლოდ ხარჯებს. თუმცა მიუხედავად ამისა, კონტროლის პალატამ ისე დააყადაღა აღნიშნული ფონდის ანგარიშები, როდესაც მასში როდესაც საერთოდ არ ყოფილა ამ ანგარიშებზე თქვა რაიმე ტრანზაქცია განხორციელებული, არც მიღებული და არც გაღებული ხარჯები. აქედან გამომდინარე სრულიად გაუგებარია ჩვენთვის, თუ რა მოტივაციას ეყრნობოდა, რომელ რა სამართლებრივ თქვა არგუმენტაციას ეყრნობოდა აღნიშნული გადაწყვეტილება კონტროლის პალატის მხრიდან. ანუ ზოგადად საერთო ჯამში ჩანს ის, რომ კონტროლის პალატა ძალიან ესე თქვა ოპერატიულად იღებს გადაწყვეტილებას, განსაკუთრებით როდესაც ადგილი აქვს თქვა ერთი პოლიტიკური პარტიის და კოალიციის მხრიდან რაღაცა საეჭვო ქმედებებს და ხშირ შემთხვევაში სამწუხაროდ ეს გადაწყვეტილებები არის არასათანადო დასაბუთებული. რაც რა თქმა უნდა ისეთ თქვა წინა საარჩევნო პერიოდში, როდესაც გარემო ისედაც არის საკმაოდ დაძაბული, ვფიქრობთ, რომ არა სტაბილურ გარემოს ქმნის ქვეყანაში და აჩენს ბუნებრივია კითხვებს მის მიუკერძოებლობასთან მიმართებით. ძალიან დიდი მადლობა, ნინო, ძალიან დიდი მადლობა, ტიკო. პრაქტიკულად მიუხედავთ იმისა, რომ თქო თქვენი კვლევები აბსოლუტურად განსხვავებულ სფეროებს ფარავს, ამ შემთხვევაში რაღაც საერთო გამოიკვეთა ჩემი აზრით, ეს არის ხშირ შემთხვევაში არადასაბუთებული არგუმენტების გაზიარება თქო სასამართლოს მიერ, რაც ნუ ალბათ მართლა პრობლემაა რეალურად. იმედი მაქვს, რომ თქვენ რეკომენდაციებს ფიქრი გამოსწორდებიან. იმედია, ჩვენც იმედი გვაქვს. რა თქმა უნდა, ძალიან თქვა შეიძლება პირდაპირ კავშირში არ არის, მაგრამ ყველა ის დავა, რაც თქვა იგივე არჩევნებს ეხება და სისხლის სამართლის დანაშაულის ნიშნებს შეიცავს, თქვა პროკურატურა არის მხარე სასამართლოში და თქვა ეს კვლევაც მიგვანიშნებს, თუ სავარაუდოდ როგორი ტენდენცია შეიძლება იყოს მომავალში. ზუსტად აღგულის მომ, იმიტომ რომ რაღაც კორელაცია არსებობს, ნიახან ფაქტებს შორის. ძალიან დიდი მადლობა.